აჯაფსანდალი, სერია 6. მაღალი ჟორა. გოგა. გაგა. აი ქალბატონო დავიღალე რა, ჩაახველე რა. ჯობია. ნათელა. არ გელოდი, არ გელოდი. კივი. კაი რა, ლადო ბიძია, თქვენგან განსხვავებით მე თემური ბიძია ღამე იაუნანას არ მიკითხავ. რო ბიჭო, რო ჰიპოკრატე. თერქიზა. აი, ადექი სკოლაა დღეს. ხო, ავდექი უკვე. ადექი მალე. აბა ავდექიო. არა, უბრალოდ თვალებს ვასვენებ. აი, ტუალეტიდან გამომალე. მალე სკოლაში გვაგვიანდება. ჰიპოკრატე, ის 100 ლარიანი კიდე მაქვს შენახული და რა უნდა ვქნათ, მოტვინე? მე რავი, 100 ლარიანით ფული რო ვიყიდოთ? თან აქციაში თუ იქნება, უფრო ბევრი ფული მოგვივა. მაიცა, 100 ლარად რამდენი ფული მოგვივა? ხო, შენ მაგაზე ფუქრი განაგრძე. ჰა, ყველაფერი ავიღეთ, წავედით სკოლაში. რა ხდება, სად მიდიხართ? სკოლაში? რა დრო სკოლა არ დადგებია? ჰიპოკრატე, შენი ბრალია, დებიკი ხარ. ე. მოგესალმებით, მე ფუცუ ქერცლიანი ვარ და ეს ახალი ამბები 4-ის 20 წუთზეა. დღეს ქალაქ გაზიანის მოქალაქემ ნათელამ შეიტანა პოლიციაში განაცხადი, კი არა, განცხადება იმისა, რომ დაეკარგა ბავშვი. ის ამბობს, რომ ბავში სახელად გოგა და მისი ძმაკაცი სახელად ჟორა გაუჩინარდა დაახლოებით ერთი კვირის წინათ. ამდენი ხანი თვალები სადა გქონდა მის ხო და ვისაც შეხვდებათ ქუჩაში ეგ ბავშვი უთხარით სახლში მივიდეს. დე. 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 დღეს ელ კლასიკო გვაქვს. უბანში ჟღვინტლა ზაურას გუნდს ვეთამაშებით, უნდა მოვიგოთ. ჩვენ სამი ვართ და ერთი ბავშვი გვემატება კიდე. შენ არ გეცოდინება. ეგ გივი მას კი არ იცის. ხო, ეგ მეც არ ვიცი. კი, თან არც გაგამ არ იცის ეგ ბავშვი. ხო, თან ეგ მეც არ ვიცი. ვერ სადაც ვერ წახვალთ. დღეს სოფელში მივდივართ. რა? თუ არ წავალთ, წაგება ჩაგვეთვლება. დაიმზადეთ, პირველ საათზე გავდივართ. შეშა-პაპა მოვიდა. წავედით. ვა, კიდეა ფეთქდა ჯართია რა, გადასაგდებია მე ფი. რა? აფეთქდა მოტორი? არა, მანქანა აფეთქდა. აა, მეთქი მოტორი აფეთქდა. გული გადამიქანდა უცაბედად. ბებო, სკოლაში დავალება მოგვცეს, ლექსები უნდა გვეწერა. აბა მანახე შვილო და რა გუნებში გენაჩხოლე შენა. ნება მიბოძე, წაგიკითხო. გაზაფხულის დილაა. თაგვი კატას გაექცა, ბარძაყვზე ყვითელი ცრემლი ჩამომივიდა და იატაკზე დაეცა. რა მაგარია შვილო, შენ მომავალი იაკობ გოგიტაშვილი იქნები შენ და. გეუბნები შვილო, შენ გენაცვალე, ტაკუნებში გენაცვალე შენ. ე, დალი ლექსი დაწერე? სკოლაში რო პოეზიის საღამო გვაქვს. კი, ეგ დავწერე. წამიკითხე აბა. სათაური, თოვლი მოდის. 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 ეხა ნახე მაგარი იწყება. თოვლი მოდის, თოვლი მოდის. თოვლი მოდის, თოვლი მოდის. ეხა ბოლო მაგარია ნახე. თოვლი მოდის, თოვლი მოდის, თოვლი მოდის, თოვლი მოდის. ვა, რა მაგარია. გოგლა დუმბაძე ხარ ერთი-ერთში, ვა. უკაცრავად ჭინჭარი ვარ. საშობაო სიმინდს ვხარშავ და შაქარი შემომაკლდა. აუ, ტუალეტში მომინდა. გავიგე რომ ძალიან შორს არისო, მაგრამ არა მგონია ეგეთი შორს იყოს. ე, შენ 100 დოლარი ხო არ გექნება რომ ასეს, ხო? არა, მე 100 დოლარი არა მაქვს. ისე ოჯახში როგორა ხარ? შენი ხუთლარიანები ხო არიან კარგად? გამოდი ტუალეტიდან! ხო, ორ წამში გამოვალ. გავიდა ორი წამი, მალე გამოდი. მალე გამოვალ, აქ ინტერნეტს არ იჭერს. კედლებზე საინტერესო წარწერებია, წაგიკითხავთ, აი. აქ იყო შეშა პაპა 1978. ფრთხილად, ავი ძაღლია. გაგა! კაი, მაშინ სალფეტკის ინსტრუქციას წაგიკითხავ, ზედ რო აწერია. გამოშვების თარიღი 2001 წელი. შეიცავს რკინას. გაგა, გამოდი მალე! ასევე შეიცავს მარილმჟავას და კუჭის მჟავას პეპსინს. გაგა, გამოდი ტუალეტიდან! ხო და ოთახში შევედი და არსად არ იყო გოგა. ვა, მე მიდღემში არ გამიგია ესეთი ამბავი, ვიო. კი, სოფელში იმიტომ ჩამოვედით ეხლა, რომ აქ ცხოვრობს ერთი ადამიანი, ვისაც ვეძებ, მაგრამ სანამ იმ ადამიანს ვიპოვე, ჯერ აქ ლამზირასთან მივალ. კითხავ თან? კი. ტარარა. თქვენ ალბათ თქვენ დაკარგულ შვილს ეძებთ? ის და მისი ძმაკაცი რამოდენიმე კვირის წინ გაუჩინარდნენ. ისინი ახლა უცხო პლანეტაზე არიან. რა? რა უცხო პლანეტა? ვის დასწინი ხარ? წადი, მოშორდი, ვის დასწინი ხარ? ვაიმე, სასისღრები ხართ, მატყუვარები, ვაიმე. უკაცრავად. ე. არის აქ ვინმე? 1 2 1 2 რას რას? მოგესალმებით, მე ქუცუ ქერცლიანი ვარ და ეს ახალი ამბები 4-ის 20 წუთზეა. ეხლა გაზიანში ერთ კორპუსში ადამიანი ყვირის. არ ვიცით რა სჭირს. იმ კორპუსთან არის ჩვენი რეპორტიორი კაკუნა, კაკუნებიანი და გაგვაგებინებს თუ რა ხდება იქ. მოგესალმებით, ახლაც ყვირის ეს ადამიანი. ვაიმე, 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 ვაიმე. და მოკლედ არ ვიცით რა სჭირს მას. ახლა გამოვკითხავთ ერთ-ერთ მონაწილეს. მოგესალმებით. გამარჯობა, მე ვარ ამ კაცის მეზობელი. და დილით გუშინ ღამე რომ დაიწყო ყვირილი, ეხლაც ყვირის. ფეხი დაადგესო, მარა ეგეთი საშინელება არ მოვიდოდა ამ კაცს. კარგი,. კარგით დავუკმაყოფილდით შენი პასუხით. ეხლა გამოვკითხავთ ჩვენი ქალაქის სუპერგმირ ვალერას. მე ყველაფერს ვაკეთებ, რომ გადავარჩინო ეს კაცი. წეღან ორი ლობიანი შევჭამე. და ეს მას რაში დაეხმარება? ეს მას იმაში დაეხმარება, რომ გადმოვარდეს ღიბზე დამეცემა და გადარჩება. კაით, ახლაც კი ისმის ამ კაცის ყვირილი. ვაიმე! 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 იმ კაცს რო აყვირებს? არ ვიცით. შენ არ იცი, ვინ იცის? არ ვიცი. ხამ ცოტა იცის. ალო ხამზად, იმ კაცს რო აყვირებს? აა, კაი. რა ხდება? არაფერი, დაგვიყოლია სახლში. 1 2 1 2, რას? ჭინჭარი ბიძია ვარ. შაქარი შემომაკატა და რო ავიღო ჩემ თვითონ შეიძლებაა? როგორც ჩანს, კი. უკაცრავად. აბა რა გითხრა მკითხავმა? დამცინა რაღაცა სისულელეები მითხრა, მაგრამ მე უნდა ვიპოვო ის ადამიანი რა. ვინა ვიო? ვინდა? მისი სახელია ხამზათა. ხამზათა? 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 ხამზათა ვინაა? შენ არ იცი ვინ ვარ მე? მე აბდუბაქარ ედინისოვიჩ ისლამ ხამზათა ვარ. ხამზათა? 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 ხამზათ, ეს მართლა შენ ხარ? კი, ხო, მე ვარ. დაგვეხმარე და გოგა გვაპოვნინე. ხო, იცი რომ გავჩინარდა. უთხარი სადაა? მე არ გეტყვი. პასი მომე გოგა. ეს რა არის? ეს რა არის? ვახ, სადა ვართ? რა მოგვივიდა? არ ვიცი, მაგრამ სად ვართ?我大姓是张ჩინე. ეს აქაურობის ლიდერი ჩოჩინე არის. მას თქვენთან გასაუბრება სურს. ვაიმე, შევშფოთდი. 我大对드რე დემდინე. ის გეკითხებათ, თქვენ რას აკეთებთ აქაო? არ ვიცით. ვოტე ჭინჩე იმდე დამდე. ვოტე ჩიმჩე ჰინდე დამდინე. მან ბრძანა, რომ საკანში გამოვკეტონ. ვაიმე. რა? აუ, ღადაობ, მე იქ ვერ შევალ. ჰინდე ვოთა ჰინდე ვოთა ჰინდე ვოთა. შენ ვერაფერსაც ვერ გააკეთებ. ამას მე ვიზავ. ფა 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 ფა.